აღმეტაში ისტორიული ციხე-ქალაქი კვეტერაშველას ითხოვს სპეციალისტების შეფასებით უნიკალური ძეგლის სავალალო მდგომარეობაშია. იმ შემთხვევაში თუ კვეტერის ტერიტორიაზე რეაბილიტაცია, კომპლექსური და არქეოლოგიური გათხრების სასწრაფოდ არ ჩატარდება, ისტორიული ძეგლიდან მხოლოდ ნანგრევები დარჩება. მე-19 საუკუნეების ციხესიმაგრეს, რომელსაც გასულ საუკუნეებში თავდაცვითი მნიშვნელობა ჰქონდა, სარეაბილიტაციო სამუშაოები 1968 წლის შემდეგ არ ჩატარებია. Ისტორიული ციხე-ქალაქი კვეტერა, რომელიც მდინარე ილტოს მარჯვენა სანაპიროზე მდებარეობს, შესაძლოა მალე ნანგრევებად იქცეს. დანგრეულია რაიონული ცენტრიდან 12 კილომეტრი დაშორებულ ციხესიმაგრემდე მისასვლელი გზაც. კვეტერას ნანგრევები მაღალ მთაზეა გაშენებული. მას გასარტყია ქვით ნაგები მძლავრი გალავანი, რომლის კედლებში დატანებულია მრგვალი და ოთხკუთხა კოშკები. თუმცა სპეციალისტების შეფასებით დღეს სამივე კოშკი სავალალო მდგომარეობაშია და ინგრევა. ისტორიული ქალაქის შემადგენლობაშია შიდა და ქვედა ციხე, გალავანი, სასახლე, დარბაზული ეკლესია და ამ სასახლის მთავარი.